მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის ჰარდქორის მეორე ნაწილი და ეს რაღაცა მოუთუნიერე ბალახებით ვიდეოს გარეთ ნახეთ შემიძლია ვაჭამო ბალახები ვიდეოს გარეთ და ესეც, ანუ ესეც ბალახ ჭამს და ამან დამიდო ეხლა კვერცხი. ეხლა ვიწყებდი ვიდეოს და მოდი გავტეხოთ. ეს ინდაურს გამოჩეკავდა თუ ქართავს ეგ ვერ გავიგე. კარგი. როგორ ანუ დღეა გარეთ უბრალოდ წვიმს და ძილი არ შემიძლია, ამიტომაც ეს კარები აქ შეიძლება ზომბები არიან რა, ანუ გარეთ და არ მინდა, მაგრამ იქ შემწვარი ხორცებია. ზომბის ხორცი ყოფილა. კარგი, აქ რა ხდება? აუ ეს ვილიჯერი რა ყველგან შედის. ვაიმე ჩემ სახლში კარგი ღია დარჩა. კარგი, მოდი ახლა დაველოდოთ წვიმის გადაღებას. რამდენი ხანია ველოდები და ჯერ არ გადაუღია კიდევ წვიმას, ამიტომაც მოდი წვიმაში გავიდეთ გარეთ. და ზომბებიც არ ჩანან. ვა! ერთ უცესაც მინდა ესეთი მეორე კვატი. ნახეთ მეგობრებო. მოდი აქ ეს ხო ჩემია ახლა. ეს კი ეს ჩემია. ამასაც ჭამენ? ესეც ჩემია? შენ ჩემი ხარ? არა. ბიჭო. ეს ჩემია რა, არ ვიცი. წამოდი. ეს მოდი კვატო. აუ არ მოდიან და რა ვიცი ახლა მე წამოვლენ თუ არა. ვა. სადა ხართ? აი მოვიდა კვატი. მაგრამ ის რაღაცა არა. ეტყობა ბმარი. კარგი, ამოდი. კვატო. ჩემ სახლში უნდა შეგიყვანო და ახალი პატარა კვატი მინდა გავაჯინო მეგობრებო. ნახეთ, შემოდი აქ. აქ შემოდი. სო. რა საყვარელია რანაირად არის. მოდი შენ ადექი აქ. ესე და შენც ჭამე. ბავშვი მინდა. რას აკეთებთ? კვერცხი დადეთ? ეს რა არის? რა საყვარელია? ეს კვერცხი ავიღოთ, მოდით. არა, ესენი უნდა გადავყარო ახლა. ის არის არაფერი არ კარგი, ხა? მოდი ამას რამდენიმეს შევაჭრო, მაგრამ ამას არ ჭამს, ამას ჭამს. ერთი და ორი წამიც. იყავი ეგრეთი პატარა, ჯერ საყვარელი ხარ ძალიან. კიდევ არ გადაიღო წვიმამ. მოდი ინდაურებო თუ ქათმებო თუ კვატებო რაც ხართ დაჯექით აქ. შენ გარეთ უყურე რა ქვია წვიმს თუ არა, როცა გადაიღებს მითხარ. კარგი, აქ ტახია. ეს რა არის? მეგობრებო, წეღან რეკლამა დამეწყო, თქვენც იცით და აღარა, ეხლა მე მშია. მოდით, ეს არის მეოთხე ნაწილი. ხო მეოთხე, კი ეს არის ჰარდქორის მეოთხე ნაწილი. მედია კარგია და შეიძლება გაგიჩანდეთ კითხვა ეს ემერალდები საიდან მაქვს? ანუ ეს ემერალდები მოვიპოვე ჩემისით. ანუ ჩემისით არ მომიპოვებია, ვილიჯერებს დაუთრეი და რაღაცები ემერალდებში მიხვდით? ანუ ზოგს თივები, ზოგს რა და ზოგს რა. და მაგიტომ მაქვს ეხლა ეს 16 ემერალდი. ისი რამის დაჯენა შემიძლია? თუ არა, ეს საერთოდ ჩემია? რა საყვარელია? ეს რა არის? კვატი? ხო, როგორც ჩანს გაიჭედა. გამოდი აქედან, რას აკეთებ? კარგი, ჰა, ესე იყოს აქ. აი მე მშია, მე საჭმელი ხომ აქ? ესე ვჭამოთ ესე. მაგრამ უი, ის დამავიწყდა რომ მეთქვა. აი აქ არის ჩემი პატარა მაღარო, ნახეთ, ეხლა ჩავალ აქ და გაჩვენებთ. მაგრამ რაღაცა ჩავიდე, აქ არის ჩემი პატარა მაღარო, რომელშიც არის ერთი დებილი ზომბი. რომელიც მკლავს და იქ კრიპერი. ვახ, აქ და აი იქ ნახშირები ვიშოვე. ნახშირები ვიშოვე მაგ ადგილას, რომელიც განახეთ. და მალე ამოვიდეთ, თორე დარხეული მაქვს იმ ადგილას, სადაც ვიყავით ჩვენ. კარგი, მოდი შევიდეთ სახლში. შევედით და მე ხო უნდა მქონდეს წესი ეს წიგნი მეგობრებო გავაკეთე. სილა და ჯოხი უნდა ეგ მაგ წიგნ. წინა ეპიზოდში დავკარგე ნაწილში. მოდი ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ანუ 4 ლაიქზე და აგერ ჩემი ნახშირები, ეს ნახშირები მოვიპოვე იქ რო გაჩვენეთ და ამიტომაც ახლა მე ერთ ღუმელს ავიღებ და რის მაგივრად ავიღო. კარგი, მოდი აქ შევიდეთ. თქვენ ხო ჭამთ ივას? ხო და გაჭმევ შენ და შენც. კარგი, შევედით აქ და ავიღოთ ღუმელი. მაგრამ პირდაპირ აგერ რო გამომეწვა, რა რატო ავიღე? საერთოდ ღუმელი, მქონია ღუმელი. კარგი, ხა. შევიდეთ, მაგრამ ადგილი არ მაქვს სახლში, ღუმელი რა არის. აი ამის მაგივრად დავდგავ ღუმელს. არა, აგერ არ დავდგავ, აგერ დავდგავ. აგერ, აუ რა არის ეს? კარგი, ხა. ეს და რა გვინდა კიდევ? რა უნდა გამოღვეწვა საერთოდ? საჭმელები. აი ეს. და ესე გამოიწვევენ ნელ-ნელა. განათებები მაქვს სახლში? მოიცადე. ნახო. არა, განათებები აშკარად არ მაქვს, მაგრამ რატოა ჩემი სახლი ნათელი? აგერ იყო განათება, კი, ამან თუ ეს ჩემებია. კარგი, ხა, მოდი დავაყენოთ და აი ესე. აქ ვცხოვრობთ ჯერჯერობით, ყველა მიცის. ესე. შემდეგ ნაწილებს, ანუ წინა ნაწილებსაც უყურებთ, ვისაც არ გაქვთ ნაყურები. ხო. ინტერნეტი გამორთე. დაღამდა, რადგან ეს ვილიჯერი შემოვიდა, ავაგდე და დავწექი. ეს დებილი ვილიჯერი შემომივარდა სახლში. იმედია აღარ წვიმს, ხო? კიდე წვიმს. მოდი აქ. შენ ახლა უნდა ჩაკრა ერთი მაგარი შტერი ეს. აგერ ქვები ამოვაფარე რო რამე. და ეხლა მეგობრებო, ადგილი არ მქონია, მაგრამ კაი, არა უშავს. რა აგერ მაქვს ერთი ადგილი. მოდი აქეთ, ვა, კვერცხი მაქვს. ვახ, ბოდიში. რას დარბი ხარ? მოდი კიდევ ვაჭამოთ ამას, გავზარდოთ. აჰა, ესეც ასე დიდი. ეს ხო ჩემი არის. ესეც კი, კაი, გარეთ გავალთ ეხლა ჩვენ. წავედით. კიდე წვიმს, დავიღალე უკვე ამ წვიმით. მგონი ამ ეპიზოდში სულ წვიმაა. ეხლა ჩვენ გვჭირდება აი აქ, ესენი კი არა. ამას ავიღებ, ჩემ სახლში გამომადგება. აქაც არა, არა. მეგობრებო, აქ ამოვედი და იქ წავალ ეხლა მე მოსავალთან. აქედან რომ ჩავხტი, მოკვდები, არა ვიცი. ვაიმე საჭმელი მშია ისევ. ვიცადე ვჭამოთ. ლე. ეს რა არის? აქ რა გინდა შენ? კარგი, წავედით ისევ. ისინი ვეღარ ვიპოვე, ჩიტები მინდოდა რა, სულ რომ მეპოვნა და ვერ ვიპოვე ჩიტები, რომ მოვითვინიერო. ესე აქ წავიდეთ ეს ფუტკრების სკა. და ესენიც ვაპეხოთ ცოტა, ბევრი არ მინდა. და წავიდეთ უკვე ჩვენ სახლში. მაგრამ ჩვენ სახლში არ გვინდა ჯერ. მოდი, იცი რა ვქნათ? კაი, ჰა, მოდი წავიდეთ, ეს რა არის? ხე ყოფილა. მოდი დავათვალიეროთ ისინი რა ცხოველები არიან კიდე, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი არ გვაქვს დათვალიერებული. ეს არა, არც ეს არ არის. აი ესინი მინდოდა ის ცხოველები. ესეც ვიცით. ესეც ვიცით, ესეც. წინა ნაწილებში ესენი დაგანახეთ. აი ესენი მგონი აღარ ვიცით. თუ იცით ეს, აი ესეც ვიცით, ესეც. არა, აი ესენი უკვე აღარ ვიცით. არ როგორ, აი ეს ფლამინგო შეგვეხვდა. ესეც. ესენი ბადითაც შეგვიძლია თურმე დავიჭიროთ. მალე რა? ეს რა არის? მედუზა? ლომიც ყოფილა. მამონტიც არის? ვა, აი ის არის. მკვლელი ვეშაპი. კარგი, აღარ გვინდა, მოდი ავიღეთ. წავიდეთ ჩვენ სახლში და გავაფართოვებთ, როცა გავაფართოვებთ, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოდი ამ ეპიზოდში აღარ გვინდა სახლის გაფართოება, შემდეგ ეპიზოდში გავაფართოვებთ. ამით დაგემშვიდობებით და კარგად!